კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მაესტრო სახალამბებს უყურებთ 3 საათზე და ამავე დროს უსმენთ ტალღაზე FM 94.7 სტუდიაში ხატია ქვათაზე განაგრძობს მუშაობას. ნინო ბუჯანაძესა და ირაკლი ალასანიას შორის პოლემიკა გრძელდება. დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს ლიდერი თავისუფალი დემოკრატების ლიდერს კიდევ ერთხელ გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ ალასანიას პარტიასთან მის გუნდ საერთო არაფერი აქვს. თავის მხრივ ბრალდებებს ალასანია პრესიდან ეხმაურება. საქართველოში ეროვნული მასშტაბის არჩევნები არ ტარდებოდა არც 2009 და არც 2010 წელს. მისი აზრით, ხელისუფლების შეცვლის შანსი ამ პერიოდში არ არსებობდა და ვინც ცდილობდა ამაში დაერწმუნებინა ქართული საზოგადოება, რომ ხელისუფლება შეიცვლებოდა ერთობლივი ფართომასშტაბიანი მიტინგით ან საპროტესტო აქციით, ის აბსოლუტურად არაგულწრფელი იყო ქართული საზოგადოების წინაშე, აღნიშნავს ალასანია და განმარტავს, რომ არამხოლოდ ბურჯანაძეს გულისხმობს, არამედ ყველა იმ ოპოზიციურ ძალას, ვინც საზოგადოებას მსგავს დაპირებას აძლევდა. ამავე ინტერვიუში გაზეთ ქრონიკასთან სახელწოდებით რას პასუხობს ბრალდებებზე ირაკლი ალასანია, თავისუფალი დემოკრატების ლიდერი აღნიშნავს, რომ თუ რაიმე პრობლემა არსებობს მასა და ბურჯანაძეს შორის, ეს ბურჯანაძემ საკუთარ თავს უნდა დააბრალოს და კონკრეტულად ალასანიასათვის დღემდე გაურკვეველია, რას სთავაზობს ბურჯანაძის პოლიტიკური ძალა საზოგადოებას. როდესაც პოლიტიკოსი იწყებს საუბრით, რომ ვიღაცა თურმე რაღაცით, რომელიღაცა პოლიტიკური პარტია ხეირს ნახავს, ჩემთვის ეს სიტყვა, რომ ხეირის სანახავად არის თურმე ვიღაცა პოლიტიკაში მოსული, ისევე როგორც ერთხელ მოვისმინე, რომ ომის მერე სამთვეში, რომ ქალბატონო ნინო რა აზარტული ყოფილა პოლიტიკა, ვისთვისაც პოლიტიკა აზარტია და ხეირი, ვინც ლაპარაკობს მიშაურის ტერმინებით, რომ თურმე, ესე ვთქვათ, ახალგაზრდა თაობა უნდა მოვიდეს და გამოცდილი და, ასე ვთქვათ, თუნდაც ასაკოვანი, თუმცა მე ჩემ თავს ასაკოვანად ნამდვილად არ ვთვლი, პოლიტიკოსები თურმე საჭირო აღარ არის, იცით რა თქმა უნდა, ასეთ ადამიანებთან ჩემი ფასეულობები განსხვავდება. ძალიან არ მინდა გავიხსენო ის, ასე ვთქვათ, უშიშროების საბჭოს ხდომა, როდესაც გავოგნებული ვუყურებდი, რამოდენა შეურაცხყოფა მოითმინა მიხეილ სააკაშვილისგან ირაკლი ალასანია. ნამდვილად არ მინდა მას უფროსებისადმი, არა ესე ვთქვათ სამწუხაროდ ასაკიდან გამომდინარე, არამედ თანამდებობრივად უფროსებისადმი ის დამოკიდებულება აქვს, რომ ის თავის თავს ვერ მისცემდა უფლებას გარწმუნებთ, რომ ბურჯანაძისათვის რაიმეზე საყვედური ეთქვა და ეხლა ძველი რიცხვით, ესე ვთქვათ, გულზე მჯიღისცემა, რომ მაგარი ბიჭი ვარ და ესე ვთქვათ, საყვედურებს ვეუბნებოდი ვიღაცებს, ძალიან ადვილი გახლავთ. სახალხო კრება ბიძინა ივანიშვილთან თანამშრომლობაზე მხოლოდ იმის გამო ვერ შეთანხმდა, რომ მათი პრინციპები ერთმანეთს არ ემთხვეოდა. ამის შესახებ ნინო ბურჯანაძემ პრეს-კლუბში ჟურნალისტებთან შეხვედრისას განაცხადა. მისივე თქმით, სახალხო კრება ნებისმიერ პოლიტიკურ მოძრაობასთან თანამშრომლობისათვის თანახმარის თუ პრინციპების თანხვედრა მოხერხდება. ბურჯანაძემ მომავალი არჩევნების შესახებაც ისაუბრა, მისი შეფასებით ამ გარემოში არჩევნების დემოკრატიულად ჩატარება შეუძლებელია და მასში მონაწილეობა უშედეგო იქნება. სახალხო კრება კი საარჩევნო გარემოს გასაუმჯობესებლად ბრძოლას გააგრძელებს. ელემენტარული ანალიზი იძლევა იმის საშუალებას, რომ თუ დღევანდელი ვითარება შენარჩუნდა და არაფერი არ შეიცვალა, უბრალოდ არავითარი აზრი არ ექნება არჩევნებში მონაწილეობას. მე კიდევ ერთხელ ვადასტურებ, დიახ, ჩვენ ვაპირებთ ბრძოლას იმისათვის, რომ არჩევნებში მონაწილეობას აზრი ჰქონდეს და ჩვენ შევძლოთ რეალურად მოსახლეობამდე მივიტანოთ ჩვენი სიმართლე და მივაღწიოთ თავისუფალ და დემოკრატიულ არჩევნებს. მე ვერ ვხედავ ამაში ვერანაირ განსაკუთრებულ პრობლემას და მით უმეტეს ტრაგედიას ამას, როგორც ზოგი პოლიტიკოსი, ხოლო ზოგი მედიის წარმომადგენელი წარმოაჩენს, იმიტომ რომ შეხვედრა არ არის მთავარი. მთავარი არის, რომ აი ეს თემები, რომელზეც ახლა მე ვსაუბრობდი, ეს თემები გახდეს ერთ-ერთი მთავარი ბატონი ბიძინას მოძრაობის და ბატონი ბიძინას ბრძოლის, იმიტომ რომ სხვაგვარად შეუძლებელი იქნება არჩევნების მოგება. ქართული ოცნების საგარეო პოლიტიკურ ჯგუფს თედო ჯაფარიძე ხელმძღვანელებს ჯგუფის სამი ძირითადი მიმართულებით იმუშავებს. ეს არის დასავლეთის ქვეყნებსა და ევროატლანტიკურ სტრუქტურებთან ახლო მეზობლებსა და დიასპორის ურთიერთობაზე. ჯგუფის წევრების განცხადებით, რუსეთთან გართულებული ურთიერთობის ფონზე პრობლემის გადაჭრის გზების დასახვისათვის სერიოზული მუშაობის გაწევა მოუწევთ. ჯგუფი საგარეო პოლიტიკის სფეროს ყველა ექსპერტსა და სპეციალისტთან თანამშრომლობისათვის მზად არის. რამდენიმე მიმართულება ეს არის ურთიერთობა ევროატლანტიკურ სივრცესთან საერთოდ, კონკრეტულად ევროპასთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ევროატლანტიკურ სტრუქტურებთან, ეს არის ნატო, ევროკავშირის წამყვან ქვეყნებთან,
ცალკე მიმართულება იქნება ეს უახლოესი ჩვენი სამეზობლო, აზერბაიჯანი, სომხეთი, რა თქმა უნდა, თურქეთი. განსაკუთრებული ყურადღება მე ამაზე ბევრი ვისაუბრე იქნება, ესე ვთქვათ, გაგება იმისა თუ სად ვართ და რა პერსპექტივა გაგვაჩნია, როცა ჩვენ საუბარი გვაქვს რუსეთთან ურთიერთობაზე, ვინაიდან დღეს მოგეხსენებათ ეს ურთიერთობა არ არსებობს. მე მგონია მაინც რომ ვინაიდან ჩვენ საქმიანობას მაინც ვაგებთ, ესე გვინდა რომ ესე იყოს რეალიზმზე, პრაგმატიზმზე და ადეკვატურად ახმაზე ამ არსებული სიტუაციის ჩვენ უნდა გამოვნახოთ რაღაც გზები ამ ქვეყანასთან, რომ ჩვენ ეს ურთიერთობები გარკვეულწილად რაღაც დარეგულირდეს. კონკრეტულად ამ ჯგუფს ისე როგორც მთელ ქართულ ოცნებას ამოქმედებს ერთი მთავარი მიმართულება. ეს არის ერთის მხრივ რეალური მდგომარეობის გათვალისწინება ჩვენის ქვეყნის და მეორეს მხრივ იმ ფასეულობების დამკვიდრება, რომლისკენაც ჩვენ დეკლარატიულად სულ მივისწრაფით, მაგრამ ჯერჯერობით არ ჩანს, რომ ისინი ჩვენთან ხორციელდება. საგარეო პოლიტიკის ჯგუფი იმუშავებს საქართველოს მომავალი საგარეო პოლიტიკის შესახებ და ამ მუშაობაში მიექცევა ყურადღება ისეთ საკითხებს, როგორიც არის საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია, საქართველოს ურთიერთობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, საქართველოს ურთიერთობა რუსეთთან, განსაკუთრებით რასაკვირველია საქართველოს დეოკუპაციის თემა იქნება მნიშვნელოვანი ჯგუფის მუშაობაში და აგრეთვე ძალიან დიდი ყურადღება მიექცევა ახლო სამეზობლოსთან ურთიერთობას. გარდა ამისა, ჯგუფის ერთ-ერთი პრიორიტეტი იქნება ქართული დიასპორა, მოგეხსენებათ, მრავალი ასეული ათასი ქართველი არის გადახვეწილი უცხოეთში და მათთან ურთიერთობა, მათი პრობლემების შესწავლა. იგრიგას დაყადაღების შესახებ რუსთავის მედიის მართვის კომპანიის მოთხოვნას თბილისის საქალაქო სასამართლო დღეს ზეპირი მოსმენის გარეშე განიხილავს და მოგვიანებით მხარეებს გადაწყვეტილებასაც აცნობებს. სასამართლოს შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება იგრიგაზე ყადაღას დადების მოთხოვნით რუსთავის მედიის მართვის კომპანიამ მიმართა. მის განცხადებაში ნათქვამია, რომ მიყენებული ზიანის ანაზღაურების მოთხოვნის უზრუნველ საყოფად სასამართლოში სარჩელის აღძვრამდე მაესტროს დირექტორის ილია კიკაბიძის საკუთრებაში არსებულ ქონებას, კერძოდ კი მის წილს იგრიგაში ყადაღა უნდა დაედოს. თავად კიკაბიძე განმარტავს, რომ ეროსი კიწმარიშვილს არ აქვს უფლება იგრიგასა და მის პირად ქონებაზე რაიმე პრეტენზია ჰქონდეს. შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება იგრიგა, რომლის მფლობელიც მაესტროს გენერალური დირექტორი ბაჩო კიკაბიძე იყო, მართვის უფლებით აქციებს გადაეცა, რომლის 80%-იანი წილის მფლობელი ბიძინა ივანიშვილის მეუღლე ეკატერინე ხვედელიძეა. ევრაზიის თანამშრომლობის ფონდმა კავკასიის კვლევითი რესურსების ცენტრის მიერ ჩატარებული მედიის კვლევის შედეგების საზოგადოებას გააცნო. მოსახლეობის შეფასებები და მედიის კვლევის განვითარების შესახებ გამოკითხვა 2009 და 2011 წლებში ჩატარდა. 2009 წელს 1768, 2011 წელს კი 2009 რესპონდენტი გამოიკითა. კვლევის შედეგად გამოკითხულთა 80%-ზე მეტი რუსთავი ორს უყურებს, მეორე პოზიციაზეა 85% ტელეკომპანია იმედი, მესამე ადგილზე 32% საზოგადოებრივი მაუწყებელი, მას მოხვება ადგილობრივი არხები, აჭარის ტელევიზია, კავკასია და მაესტრო. თავარი მიზანი, როგორც მკითხეთ, ხო იყო, რომ გაგვეგო რეალურად რას ფიქრობს ხალხი ქართული ჟურნალისტიკის შესახებ და მათ შორის ქართული ჟურნალისტების შესახებ. ფიქრობენ სხვადასხვა რამეს. რო ვთქვა, რომ ნამეტანი ბედნიერები არიან ჟურნალისტების მუშაობით, სამწუხაროდ ამას დღეს ვერ გეტყვით, მაგრამ ამავე დროს რადიკალურად კრიტიკულებიც არ არიან. ნდობა ჟურნალისტების მიერ, რომელიც ფიქსირდება ამ კვლევის შედეგების თანახმად, არის უფრო მაღალი, ვიდრე ნდობა მთელი რიგი საზოგადოებრივი ინსტიტუტების სადმი და მათ შორის ბევრად უფრო მაღალი, ვიდრე მაგალითად სასამართლოსა. კვლევის შედეგად აღმოჩნდა, რომ ადამიანები, ანუ საქართველოს მოსახლეობა ძირითადად უყურებს ორ ტელეარხს, ეს არის რუსთავი 2 და იმედი. ბოლო პერიოდის განმავლობაში მოსახლეობა უფრო აქტიურად მოიხმარს ინტერნეტს. 2009 წელს მოსახლეობის 13% ამბობს, რომ ინტერნეტს ყოველდღურად მოიხმარდა, ხოლო 2011 წელს უკვე ეს პროცენტი 23%-მდე გაიზარდა. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროში კი საკადრო ცვლილებებია. მინისტრის მოადგილეებმა ნათია მიქელაძე და მიხეილ ჯანელიძე დაენიშნენ. მიქელაძე ბოლო პერიოდში საქართველოს ენერგეტიკისა და ბინესტის მინისტრების მოადგილის თანამდებობებზე მუშაობდა, რაც შეეხება მიხეილ ჯანელიძეს, ის ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროში საგარეო ვაჭრობისა და საერთაშორისო ეკონომიკური ურთიერთობის დეპარტამენტს ხელმძღვანელობდა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრს ასევე ახალი პირველი მოადგილე ხავს, ეს თანამდებობა ირაკლი მატკავამ დაიკავა, რომელიც ბოლო
ბოლო პერიოდამდე მინისტრის მოადგილე იყო, ხოლო იმ დრომდე ეროვნულ საინვესტიციო სააგენტოს ხელმძღვანელობდა. მათგაბამ მინისტრის პირველი მოადგილის თანამდებობაზე არჩილ კეკელია შეცვალა, რომელიც ისრაელში საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიან ელჩად დაინიშნა. ქრისტიან დემოკრატები ვერცხლის ქუჩაზე მდებარე ეკლესიის გამაგრებითი სამუშაოების განხორციელების მოთხოვნით მიმართავენ მერიას. ზაზა გაბუნიას განცხადებით, საქართველოს ეკლესიის გადაწყვეტილება კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების გადარჩენასთან დაკავშირებით დროული და სწორია. მან იმედი გამოთქვა, რომ ეს სადავო ეკლესიების პრობლემის მოგვარებას ხელს შეუწყობს. ვერცხლის ქუჩაზე მდებარე ტაძართან დაკავშირებით საქართველოს საპატრიარქომ კი გუშინ სპეციალური განცხადება გააგრძელა. საპატრიარქოს მიაჩნია, რომ ამ ტაძარში პირველ რიგში გადაუდებელი გამაგრებითი სამუშაოები უნდა შესრულდეს და შემდეგ ერთობლივი კომისია შეიქმნას, რომელიც არქეოლოგიურ კვლევას ჩაატარებს და სათანადო დასკვნასაც გამოიდამს. ამ საქმეში კი საპატრიარქოს მიაჩნია, რომ მონაწილეობა როგორც საქართველოს საპატრიარქომ, ისე სომხური მხარის წარმომადგენლებმა უნდა მიიღონ, რათა ტაძრის წარმომავლობა მიუკერძოებლად განისაზღვროს და მისი კუთვნილების საკითხიც დადგინდეს. ქრისტიან დემოკრატები მივესალმებით საქართველოს ეკლესიის საპატრიარქოს ბრძნულ გადაწყვეტილებას, რომელიც ითვალისწინებს მოთხოვნას, რომ ვერცხლის ქუჩაზე აღდგეს უმოქმედო ეკლესია წმინდა ნიკოლოზისა, ეგრეთ წოდებული სურმის-ჟანი, რათა შემდგომში ერთობლივი კომისიის მიერ იქნას დადგენილი ამ ტაძრის წარმომავლობა და კუთვნილება. ამავე მოთხოვნით ჩვენ მიმართავთ ქალაქ თბილისის მერიას, რადგან მან უზრუნველყოს ამ ტაძრის გამაგრებითი სამუშაოების განხორციელება. მიმდინარეობს იქ გაწმენდითი სამუშაოები, იატაკის, ესე მთელი ნაგავი, ეს წიგნები დამწვარი უნდა გამოვიდეს და შემდეგ წელსვე დაგეგმილია ამ ჩამონგრეული სვეტის აღდგენა და ასევე გაიმართება ეკლესიაში ძალოვანი ხარაჩოები, რითიც შეჩერდება, ესე ვთქვათ, რაღაც შემდეგი ცვლილებები ამ ეკლესიის იმაში, ინტერიერში და ასევე ეს ძალოვანი ხარაჩოები დადგება ეკლესიის ჩრდილოეთით მდებარე კარიბჭის ქვეშაც, რომელიც ასევე მძიმე დღეშია. ეს საქმეები არის დაგეგმილი წელს. ისე შარშან შედგა ამ ეკლესიის პროექტი, სრული პროექტი, რომელიც მიხედვითაც შესაძლებელი იქნება განხორციელდეს შემდეგ სრული აღდგენა. აფხაზეთში მდებარე ილორის წმინდა გიორგის ეკლესიის რეაბილიტაციის შესახებ დღეს საგარეო საქმეთა სამინისტროში ისაუბრეს. ნინო კალანდაძის განცხადებით, მხოლოდ ქართული მხარის გადასაწყვეტია, როგორ და რა გზით შევა იუნესკო ოკუპირებულ ტერიტორიაზე და ეს მხოლოდ საქართველოს მთავრობამ უნდა მოაგვაროს, თუმცა ძეგლის დაცვის ვალდებულება აფხაზურ მხარეს ეკისრება. ძეგლთა დაცვის ვალდებულება ეკისრება არსებულ ვითარებაში სწორედ ოკუპანტ მხარეს და შესაბამისად მათზე არის ვალდებულება იმისა, რომ უზრუნველყონ ამ მისიის არა მხოლოდ უსაფრთხო, არამედ ნაყოფიერი შეშვებაც საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ჩვენ ვაწარმოებთ იუნესკოსთან მოლაპარაკებას, თუ რა გზით შეიძლება რომ ასე ვთქვათ დაკომპლექტდეს ეს მისია და რა გზით შეიძლება განხორციელდეს მათი შეყვანა. თურქული მხარე ქვეყანაში შესვლის პირობებს 1 თებერვლიდან ამკაცრებს, თუმცა საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის განცხადებით ეს გამკაცრება საქართველოს მოქალაქეებს არ შეეხება. როგორც ნინო კალანდაძემ აღნიშნა, თურქეთის ტერიტორიაზე საქართველოს მოქალაქეები ამ დრომდე გამარტივებული რეჟიმით ახერხებენ შესვლას და ამ საკითხზე მხარეებს შორის მოლაპარაკება კვლავ გრძელდება. ჩვენ ძალიან მჭიდრო ეკონომიკური ურთიერთობები გვაქვს და ეს მხოლოდ გაართულებს და გააძვირებს, ასე ვთქვათ, საბოლოო შედეგს უხეშად რა ვთქვათ. და მე ვფიქრობ, რომ თურქული მხარეც დაინტერესებული ამაზე, თუმცა ჩვენ კიდევ დამატებით ჩვენ ძალიან ინტენსიური ურთიერთობა გვაქვს, მუდმივად ხდება დელეგაციების გაცვლა ტექნიკურ საკითხებთან მიმართებაში. დღეიდან ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ზამთრის სესია იხსნება. ქართული დელეგაციის ხელმძღვანელი სტრასბურგში საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრია. გრიგოლ ვაშაძის სიტყვით გამოსვლა 25 იანვარს იგეგმება. საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის განცხადებით, ვაშაძე საქართველოში მიმდინარე რეფორმების, ასევე ევროკავშირის წინაშე ნააკისრი ვალდებულებების და ქვეყანაში არსებული პოლიტიკური ვითარების შესახებ ისაუბრებს. მინისტრის სესიის ფარგლებში ევროსაბჭოს გენერალურ მდივანსაც შეხვდება. ამას გარდა ნინო კალანდაძის ინფორმაციით მიმდინარე კვირას შეხვედრები შვეიცარიაშიც იგეგმება. 26-დან 28 იანვრამდე კი საქართველოში გაეროს დელეგაციას ელიან.
გრიგოლ ვაშაძე საფრანგეთის ფარგლებში განაგრძობს თავის ვიზიტს და მას მომავალ კვირას დაგეგმილი აქვს შეხვედრები ქალაქ პარიზში უკვე თავის კოლეგასთან და რამდენიმე მინისტრთან. ორმხრივი თანამშრომლობის ფორმატში გათვალისწინებული არის მომდევნო კვირაში ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი, რომელიც ეხება შვეიცარიის კონფედერაციის საგარეო საქმეთა სამინისტროს დელეგაციას საქართველოში. დელეგაცია დიდწილად გულისხმობს პოლიტიკურ თანამშრომლობას, თუმცა ეს არის ორმხრივი კონსულტაციების ფარგლებში. შვეიცარიასთან გვაქვს ძალიან მჭიდრო ორმხრივი და განსაკუთრებით ეკონომიკური ურთიერთობები, რომელთა გაღრმავებაც ჩვენ გვსურს. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს საბერძნეთში დაკავებული ქართველი კანონიერი ქურდის ლაშა შუშანაშვილის ექსტრადაციას მოითხოვს. ამის შესახებ მინისტრის მოადგილემ დღევანდელ ტრადიციულ ბრიფინგზე ისაუბრა. ამასთან ცნობილი გახდა, რომ ათენის მახლობლად გუშინ დაკავებული ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი სწორედ ინტერპოლის ძებნილი შუშანაშვილი აღმოჩნდა. საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებით, ქართული მხარე ბერძენ სამართალდამცველებთან ითანამშრომლებს. პოლიციამ ქართველი კრიმინალი ერთ-ერთ სასტუმროში დაცვის წევრთან ერთად აიყვანა. მას პოლიციისათვის წინააღმდეგობა არ გაუწევია. ამასთანავე სამართალდამცველებმა შუშანაშვილის ნომრიდან იარაღი, ყალბი, რუსული პასპორტი, კომპიუტერის დისკი და მობილური ტელეფონები ამოიღო. გამოძიების ინფორმაციით, ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი ბერძნულ სასტუმროებში სხვადასხვა სახელით ჩერდებოდა. შუშანაშვილი აქამდეც არაერთხელ იყო დაკავებული, თუმცა პოლიციას რამდენჯერმე გაექცა, მათ შორის საბერძნეთში დაგეგმილი სპეცოპერაციის დროს 2 წლის წინ, როდესაც ამ სპეცოპერაციაში ესპანეთი, შვეიცარია, ავსტრია, იტალია და საფრანგეთი ერთობლივად მონაწილეობდა. ვინაიდან ესპანეთი არის ევროკავშირის წევრი ქვეყანა, ესპანეთს ენიჭება უპირატესი მოთხოვნის უფლება, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ გამორიცხულია საქართველოსთვის ექსტრადიციის შესაძლებლობა. შესაბამისად, ჩვენ ამ მოლაპარაკებას ვაწარმოებთ. ჩართული არის როგორც საქართველოს საელჩო საბერძნეთში, ისე წარმომადგენლობა ესპანეთში. ამასთან უნდა ითქვას, რომ ევროპის მთელ რიგ ქვეყნებთან ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა მიმდინარეობს. ადრიატიკის ზღვაში თურქული ტანკერის აფეთქების დროს დაღუპული ქართველი მეზღვაურის 22 წლის ბექა ურუშაძის საქართველოში გადმოსვენების თარიღი დღეს უნდა გაირკვეს. მალხაზ ლაზიშვილის სამძებრო სამუშაოები კი გუშინ უშედეგოდ დასრულდა, მის ცხედარს 6 დღის განმავლობაში ეძებდნენ. დაღუპულთა ოჯახებს კომპენსაციას ტანკერის მფლობელი თურქული კომპანია გადაუხდის. შეგახსენებთ, რომ შემთხვევა 16 იანვარს ადრიატიკის ზღვაში მოხდა. ქართველ მეზღვაურებთან ერთად გემის აზერბაიჯანელი კაპიტანიც დაიღუპა. ქალაქ კაუნასში ვალერი გერგიევს საქართველოს მხარდამჭერი აქციით დახვდნენ. ამის შესახებ გამოცემა კომერსანტი წერს. გერგიევი ლიტვაში მარინის თეატრის ორკესტრთან ერთად ჩავიდა. მისი კონცერტი სტუდენტურმა კორპორაციამ ახალმა ლიტვამ გააპროტესტა. მათი აღშფოთება იმან გამოიწვია, რომ კონცერტი, რომლის პროგრამაც თავად გერგიევის თქმით მხიარულ ნაწარმოებებს მოიცავდა, თავისუფლების დამცველთა დღეს დაემთხვა. ამ დღეს კი ქვეყანაში 1991 წლის იანვარში ვილნიუსში მომხდარ მოვლენებს იხსენებენ, როდესაც საბჭოთა მედესანტეების მიერ ტელეცენტრის შტურმისას 14 ადამიანი დაიღუპა და 600-ზე მეტი დაიჭრა. ამასთან პიკეტის მონაწილეებს მაისურები ეცვათ წარწერით „მე მხარს ვუჭერ საქართველოს“. ამ წარწერით გერგიევისათვის სავარაუდოდ იმ კონცერტის შეხსენება სურდათ ადგილობრივი მედიის ცნობით, რომელიც მან 2008 წელს რუსეთ-საქართველოს ომის დასრულებისთანავე ცხინვალში ჩაატარა. ვინმეს რომ გავეფრთხილებინე, რომ ლიტვაში ეს გლოვის დღეა, აზრადაც არ მომიმვიდოდა ორკესტრისათვის მხიარული ნაწარმოებების შესრულება მერჩია, მე ისეთი დაკავებული ვარ, უბრალოდ არ მაქვს იმის საშუალება, ყველა თარიღი დავიმახსოვრო, მოგვიანებით განმარტა თავად გერგიევმა. მისი მითითებით, პროგრამაში ცვლილებები შევიდა და 21 წლის წინ დაღუპულებს კონცერტის დაწყების წინ წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს, თუმცა ადგილობრივ პრესაში მაინც გაჩნდა მოსაზრებები იმის შესახებ, რომ მაესტრომ, რომელსაც მოსკოვის რუპორის რეპუტაცია აქვს, როგორც აღნიშნეს, ლიტვაში გლოვის დღეს მხიარული ნაწარმოებები განგებ წარადგინა. მოსკოვი აფრიკის ქვეყნების მოსყიდვის მცდელობის შესახებ საქართველოს პრეზიდენტის ბრალდებებს უარყოფს. მიხეილ სააკაშვილის განცხადებებს რადიო ეხო მოსკოვის ეთერში აფრიკის ქვეყნებში რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტის სპეციალური წარმომადგენელი მიხეილ მარგელოვი გამოეხმაურა. მისი თქმით, აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის მომავალი თავად ამ ქვეყნებში პოლიტიკურ პროცესებზე იქნება დამოკიდებული. მარგელოვის განცხადებითვე მოსკოვი პოლიტიკური მიზნების მისაღწევად ასეთი მეთოდებით არ იბრძვის. საქართველოს პრეზიდენტმა კი გასულ კვირას განაცხადა, რომ მოსკოვი აფრიკულ ქვეყნებს და მათი მთავრობების კონკრეტულ ჩინოვნიკებს ხრთამის სახით რამდენიმე ასეული მილიონების გადახდას პირდება, თუ ისინი საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებს დამოუკიდებელ სახელმწიფოებად აღიარებენ.
საქართველოს პრეზიდენტმა გუშინ ლაგოდეხში არქიმედეს კლინიკა მოინახულა, ახალშობილები დაასაჩუქრა და მოგვიანებით მათთან და მათ მშობლებთან ერთად ფოტოებიც გადაიღო. არქიმედეს კლინიკა 3 დეკემბერს გაიხსნა. ბოლო წლებში ჩვენ გვაქვს პოზიტიური შობადობის ბალანსი დაწყებული ვარდების რევოლუციის შემდეგ და ეს არის ჯიუტის სტატისტიკა. მაგრამ ნახეთ როგორია ეს საავადმყოფო, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე პატარა საავადმყოფო. და ძალიან ბევრი პაციენტი მოდის. ამიტომ ახლა როცა ამბობენ რომ აი ძველი საავადმყოფოები დაიხურა და ახლები იხსნება და ძველები უფრო დიდი იყო თითქოს და ძველები იყო აღარ იყო. და ძველ საავადმყოფოებში პაციენტები უკვე აღარ დადიოდნენ. და საერთოდ უაზროდ იდგა ექიმებსაც არანაირი პრაქტიკა არ ჰქონდათ. რას არ იგონებენ ხან ერთ სისულელეს ხან მეორეს რომ აპარატურა და აქვთ აქეთ-იქითო რაღაცა სახიობების აწვენენ პაციენტების ნაცვლადო და იმას ახვედრებენ რომ სააკაშოხსო თვითონ ამის ეთქო ხალხს ეს ხალხი ვინც ამას ლაპარაკობს რა ვიცი რატო წინთ ასე რომ საავადმყოფოები იხსნება საერთოდ რატო წინთ ამ სფეროში პროგრესი პირიქით ეს ყველასთვის არის ნიუ ჰოსპიტალსა და კლინიკის გერმანელ გენერალურ მენეჯერ რაინერ რაშს შორის კი ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმდა. 18 თვის განმავლობაში გერმანელი სპეციალისტი, რომელიც ევროპის არაერთ კლინიკასთან თანამშრომლობდა, ნიუ ჰოსპიტალს ნიკა ოქრიაშვილთან ერთად უხელმძღვანელებს. დოკუმენტს ხელი კლინიკაში მოეწერა. ნიუ ჰოსპიტალში იმედოვნებენ, რომ გერმანული მენეჯმენტის დახმარებით სამედიცინო მომსახურება ევროპულ სტანდარტებს კიდევ უფრო დაუახლოვდება. ჩვენი მიზანი, ერთ-ერთი მიზანი გერმანული სტანდარტის ჰოსპიტალის მშენებლობისა არის ის, რომ ჩვენს მოქალაქეებს ადგილზე აქ ჰქონდეთ ზუსტად იგივე ხარისხის მომსახურების მიღების საშუალება, რაც მათ აქვთ დასავლეთ ევროპაში. მე ვეცდები ყველაფერი გავაკეთო იმისათვის, რომ ნიუ ჰოსპიტალსი იყოს პირველი საავადმყოფო საქართველოში ძალიან მაღალი ხარისხის დონით. ამ კლინიკას გააჩნია კარგი აღჭურვილობა და აპარატურა. ყავს ძალიან კარგი და გამოცდილი ექიმები. ჩემი ფუნქცია ამ ყველაფერს გავუკეთო ორგანიზება, რათა მოხდეს კლინიკის ფუნქციონირება გერმანული სტანდარტებით. კარჯანდაცვა სჭირდება კარგი კლინიკები, კარგი კლინიკა ეს არის არამხოლოდ დაზღვეული მოქალაქე, ეს არის პირველ რიგში კვალიფიციური მომსახურება, კვალიფიციური პერსონალი და ამავე დროს სასწაულია სწორი მართვა ჰოსპიტალის დღევანდელი ჩვენი შეხვედრა ეძღვნება იმას, რომ სწორედ ევროპელი სპეციალისტი ჩაუდგება გერმანელი სპეციალისტს აქ დიდი გამოცდილება საავადმყოფოების მართვისას. ეს არის ახალი მენეჯმენტი კლინიკისთვის, რომელიც ბუნებრივია მსგავს კლინიკას ნამდვილად სჭირდება. გუდაურიკობის გზის მონაკვეთზე კი გამწმენდის სამუშაოები ამ დრომდე გრძელდება. მცხეთა-მთიანეთის გუბერნატორის მოადგილის ინფორმაციით, ზღვაოს საშიშროების პრობლემა ამ დროისთვის უკვე აღარ არსებობს და დღის მეორე ნახევრიდან გადაადგილება თავისუფალი იქნება. ამ შემთხვევაში დაკეტილია ისევ გუშინ თითქმის მივედით იქამდე რომ დასრულიყო, მაგრამ შემდეგ ტექნიკამ უთმუნა ეხლა გავგზავნეთ კიდე ტექნიკა კიდევ და ალბათ ბოლომდე გაიხსნა. ეს არის ჩამოსული ზოები, რომელიც ძალიან დიდი ზოვია და გაკეთებით სამუშაო ამიტომა და აღარ არის ისეთი რომ ზომსაიშროება მოიხსნა ნაწილობრივ მასწავლებელი იქნება საღამოს 6 საათიდან 12 საათამდე, მერე დაიკეთება შუადღის ზომსაიშროება იქნება და მერე თუ გაიხსნა. ეს საღამოშიც გასული იქნება და ყველგან არის ერთმანეთია, ყველგან არის გაზი, აბსოლუტურად არ შეგეძლება.